მზად ხართ 30 ლარის ჩასარიცხად? მოამზადეთ ანგარიშები, აბა მე უჰაეროდ უნდა წავიდე 50 მეტრი. მე შეგპირდით და შევცდი ჩემს შესაძლებლობებში. მე ვთქვი, რომ 50 მეტრს გავცურავდი ჰაერის აღების გარეშე, თავჩაღუნული, მაგრამ ძალიან შევცდი მე ჩემს ძალებში, ვერ გავითვალისწინე ჩემი ფორმა, ჩემი მომზადება და საბოლოო შედეგად ყველა ვინც ელოდებოდით 30 ლარის ჩარიცხვას, ვინც კომენტარი დამიწერა, აი მიიღეთ ეს შედეგი. მე გავცურე არა 50 მეტრი, არამედ ცოტათი, აი ძალიან ცოტათი, აი ღმერთო რა, არ ვიცი რა, როგორ ვერ შევასრულე ჩემი პირობა, შევასრულე კი არა და აგერ თქვენ თვითონ ნახავთ ეხა აქ რა მოხდება. სულ ცოტა გადავაჭარბე 50 მეტრს..